სალმებით მეგობრებო, დღეს მინდა ვისაუბრო სიყვარულის ფორმების შესახებ. ალბათ ყველა შეუმჩნევია, რომ სიყვარული იწყება უფრო მეტად ვნებით და მერე გრძელდება რაღაც კომპანიონური სიყვარულით, ანუ მეგობრობის ნაწილით. და ამაზეა დაფუძნებული სიყვარულის ფორმები. მე ვისაუბრე კიდევ სიყვარულის სამკუთხედის თეორიაზე, რომელიც სტენბერგი შემუშავებულია და რომლის მიხედვითაც არის სამი ძირითადი კომპონენტი, არის ერთი ვნება, მეორე არის ინტიმურობა, მესამე არის ზრუნვა, პასუხისგებლობა. ვნება არის სუფთად, ანუ ფიზიკური ნდომა ადამიანის და სურვილი ადამიანის, მათ შორის სექსუალური მხარეც შედის და არასექსუალური ნდომაც შედის. ინტიმურობა არის მეგობრობას, რასაც ვეძახით, და პასუხისგებლობა არის, რომ პასუხისგებლობას რაციონალურად და პრაგმატულად როცა იღებს ადამიანი, რომ ადამიანთან იქნება, გაუფრთხილდება, იზრუნებს, დაიცავს და ასე შემდეგ. აი ამ სამი კომპონენტისგან შედგება. ამ სამ კომპონენტზე დაყრდნობით სტენბერგმა შეადგინა სიყვარულის ფორმები და ეს სიყვარულის ფორმები განვიხილოთ. პირველი, როცა არაა სიყვარული, როცა არაა სიყვარული, არ არის არც ერთი. არც ვნება არ არის, არც ინტიმურობა არ არის, არც პასუხისგებლობა, ზრუნვა არ არის. მეორე არის მეგობრობა. მეგობრობა არის, როდესაც არის ინტიმურობა, მაგრამ არ არის დანარჩენი ორი, ანუ არც ვნება არ არის და არც პასუხისგებლობა არ არის. ეს არის მოწონება, მეგობრობა, ნაცნობობა. ანუ მეგობრობა არა ძალიან ძლიერი მეგობრობა, არამედ უბრალოდ აი როცა ხედავ, რომ ადამიანთან სულიერი საერთო ბევრი რაღაცები გააქვს და როცა ადამიანის სულიერი სამყარო მაგალითად მოგწონს, ეს არის მეგობრობა. ასეთი ნაცნობობა, კარგად რო უგებ ადამიანს და აი ამ მდგომარეობას ქვია. მეორე სიყვარულის ფორმას ქვია ეგრეთ წოდებული ბრმა სიყვარული, რომელიც არის ერთ ჯერადი მოწონებასავით, უბრალოდ ხანმოკლე მოწონებასავით. აი ეს არის, როცა მარტო ვნება და არც ინტიმურობა არ არის და არც პასუხისგებლობა არ არის. აი ეს არის ყველაზე ახლოს კრაშს, რასაც ეძახიან ხოლმე. ანუ როცა მარტო ვნება, აი ეს ადამიანი გინდა, მაგრამ სხვა დანარჩენი ყველაფერი ან უცნობია, ან უბრალოდ არ არის. მათ შორის არ არის არც სულიერი სიახლოვე, არც მეგობრობა, არც საერთო შეიძლება არაფერი არ გაქვთ და ასე შემდეგ. არც პასუხისგებლობა არანაირი არ არის ამ ადამიანს შორის, მხოლოდ არის უბრალოდ მოწონება. ეს არის ბრმა სიყვარული, ცარიელი სიყვარული. ცარიელი სიყვარული არის შემდეგი ფორმა. ცარიელი სიყვარული არის, როცა მარტო პასუხისგებლობა. ცარიელი სიყვარულის ძალიან კაი მაგალითებია ძალიან ბევრი ოჯახი, დიდი ხნის ოჯახები, რომელთანაც არც ვნება, არც ინტიმურობა, ანუ არც სულიერი ურთიერთობა არ აქვთ, არც მეგობრობა არ არის და დარჩენილია უბრალოდ პასუხისგებლობები. ამ პასუხისგებლობებს არ გაურბიან, იზიარებენ და პასუხისგებლობების ფარგლებში ცხოვრობენ კარგად გაგებით და შეიძლება კმაყოფილებით იყვნენ, იმიტომ რომ შეიძლება აერთიანებდეთ ბავშვები და საერთო წარსული და ესე შემდეგ. ანუ ბევრი პრაგმატული რაღაცა, ახლობელ ნათესავების შეხედულებები და ძალიან ბევრი ფაქტორმა შეიძლება იმოქმედოს იმაზე, რომ პრაგმატულად ადამიანი დარჩეს ადამიანთან. მეორე საკითხია ასევე, როდესაც რომ გარიგებით ათხოვებდნენ ხოლმე, ამ პირიქით გარიგებით მოყავდათ ხოლმე ცოლი წარსულში, აი ესეც ზუსტად არის ცარიელი სიყვარულის კლასიკური მაგალითები, როცა პრაგმატული მდგომარეობა იყო, ანუ კაი ბიჭია, კაი გოგოა, ნუ კარგად ვიცხოვრებ ამ ადამიანთან, კარგად ვიქნები ამ ადამიანთან და აი ამის შედეგად, როდესაც ხდებოდა ქორწინება, აი ეს სუფთა პრაგმატული მიზნებიდან გამომდინარე. ეს არის ცარიელი სიყვარული. შემდეგი არის რომანტიკული სიყვარული. რომანტიკულ სიყვარულს აქვს ორი რამე, ეს არის ინტიმურობა და ვნება, ანუ ორია. აქ შეიძლება პასუხისგებლობა საერთოდ არ იყოს, ანუ არც ერთი არ იყოს პასუხისგებელი იმაზე, რომ ეს ურთიერთობა გასტანს დიდხანს, რომ ამ ურთიერთობას გაურთხილებიან, რომ პრაგმატული საფუძველი ექნება, რომ იზრუნებენ და ასე შემდეგ. მაგრამ სიყვარული არის და რომანტიკული სიყვარული არის, რომანტიკული გრძნობები არის. ეს ორი ადამიანი თავს ერთად კარგად გრძნობს, ამ ორ ადამიანს ერთმანეთთან უნდა. აი ეს არის მთელი რომანტიკული სიყვარულის არსი, როცა ვნება არის, ინტიმურობა არის, ანუ ძალიან დიდი მიზიდულობა ჯამში. ამიტომ ახლმე რომ წარმოიდგინეთ კლასიკურად ისეთი ოჯახები, სადაც არის ცარიელი სიყვარული, ანუ მარტო პასუხისგებლობა და რა, ხო? ანუ მეორე
მეუღლე ან ქალი ან კაცი ან ორივე ერთად ხვდება ადამიანს, რომლის მიმართ აქვს ნებაც და ინტიმურობაც, მაგრამ არ აქვს პასუხისგებლობა, ხო? ანუ აი ხდება ზუსტად სამკუთხედის, მეორენაირი სამკუთხედის შეკვრა, ცოლი ქმარი საყვარელი, როცა ცოლს ქმართან აქვს ამ პირიქით არ აქვს მნიშვნელობა, პრაგმატული ურთიერთობა, ყველაფერი დალაგებული აქვს, ისე რომ პასუხისგებლობები განაწილებული აქვს, მაგრამ უცებ ჩდება ვიღაცა, ვისთანაც აქვს ნება, ვისთანაც აქვს ინტიმურობა და ეს ვიღაცა რევს ხოლმე მაგალითად სიტუაციას და ჩნდება უკვე ღალატი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი აქ არის ხოლმე ძალიან დიდი საფრთხეც და შესაძლებლობაც გააჩნია. როგორ შეხედავ, ჩემი აზრით მე ვფიქრობ, რომ ადამიანმა ყოველთვის თავისას უნდა მოუსმინოს და რომელსაც სწორადვის ის უნდა გააკეთოს და აქ არ შეიძლება, რომ პირველ რიგში ადამიანი თავისთავად ერთგული უნდა დარჩეს და შესაბამისად ვინც არის ისე უნდა მოიქცეს ყოველთვის. ალბათ პრინციპში ყველა ადამიანი ისე იქცევა ვინც არის. ხო, კომპანიონური სიყვარული, ეს არის როცა მარტო ინტიმურობა. კომპანიონური სიყვარული არის აი კაი მეგობრები რო არიან ხოლმე რა, აი დიდი ხნის მეგობრები რო არიან, აი რო დაждებია კარგად რო ისაუბრებ, რო აი სექსუალური კომპონენტი რო არ არის, არც დიდი პასუხისგებლობა არ არის, ანუ არაფერს არ მოითხო ხო, განსაკუთრებული შენ მეგობრისგან და რაღაცა. უბრალოდ ძალიან კარგად გესმის ამ ადამიანს, ძალიან კარგად შეგიძლია გაუგო, შეერწყა ამ ადამიანს სულიერად. პლატონური სიყვარული რასაც ქვია, ეგ არის უბრალოდ რა, კომპანიონური სიყვარული, რომ ანუ ყველგან შეიძლება კარგად იგრძნო ამ ადამიანთან თავი, დიდხანს გაატარო ამ ადამიანთან დრო და არასოდეს არ მოგბეზრდეს, რაიმე განსაკუთრებულ პასუხისგებლობას არ გრძნობ ამ ადამიანთან და არც ვნება არა გაქვს, ანუ ვნებიანი სიყვარული და სექსუალური კუთხე არ არის, მაგრამ კარგი მეგობრობა, ეს არის კომპანიონური სიყვარული. ხო, შემდეგი არის სრულფასოვანი სიყვარული. სრულფასოვანი სიყვარული არის, როცა სამივე ერთად არის და მაგას დაუბრუნდები. მანამდე მინდა უაზრო სიყვარული განვიხილო, ანუ უაზრო სიყვარული არის ერთ-ერთი პოზიცია, რომელიც არის ის შემთხვევა, ანუ უაზრო სიყვარული ქვია პირობითად. სინამდვილეში სულაც არა უაზრო სიყვარული, მაგრამ ანუ პირობითად ქართული კაი შესატყვისი არა აქ მაგას. და ეს არის, როცა არის ვნება და როცა არის პასუხისგებლობა, ეს ორი რაღაცა როა, მაგრამ სულიერი სიახლოვე რო არ არის, ანუ უაზროს პრინციპში ეგ არის რა, რომ ანუ მეგობრობა არ არის, ვერ უგებ ადამიანს შეიძლება, მაგრამ ვნება გაქვს ამ ადამიანთან გინდა და ასევე პასუხისგებლობაც გაქვს და ანუ არ შორდებით, იმიტომ რომ ას პასუხისგებლობა აიღეთ, იმიტომ რომ გინდათ ერთმანეთი, გინდათ ერთმანეთთან, მაგრამ ანუ აი საერთმანეთები რო არ არიან რა ადამიანებს, როცა ანუ ერთი სხვაგანაა, მეორე სხვაგანაა და მაინც ერთად არიან ეს ადამიანები, თუმცა ვნება აქვთ ერთმანეთი უნდათ. ანუ აი ეს არის უაზროს სიყვარული. პრინციპში აკლია ამას ინტიმურობა, ანუ სულიერი სიახლოვე და მეგობრობა, სხვა არაფერი, მაგრამ აპატარ რაღაცაც არ არის რა. შესაბამისად, ამიტომ რაღაც დონეზე მართლა უაზრო სიყვარული გამოდის. ეს ამ კატეგორიას მიეკუთვნება ხოლმე ერთი ნახვით სიყვარული, როცა არ იცი როგორია პიროვნება, პერსონა როგორია, მაგრამ გიყვარდება, გინდა ეს ადამიანი და მე პასუხისგებლობა შეიძლება აიღო ამ ადამიანს მიმართ, ძალიან ბევრი რამე შეიძლება გააკეთო, ჩაიდინო და პირიქითაც გააკეთოს და ასე შემდეგ. ეს არის, როცა არის ვნება და როცა არის პასუხისგებლობა. სრულყოფილი სიყვარული არის, როცა სამივე ერთად, ანუ ვნებაც არის, პასუხისგებლობაც არის, მეგობრობაც არის, ინტიმურობაც, ანუ ეს ყველაზე საუკეთესო ვარიანტი ალბათ, რაც შეიძლება ადამიანმა ცხოვრების განმავლობაში მიიღოს. საუკეთესო ვარიანტი რაც წვილმა შეიძლება განიცადოს, მაგრამ აი იგივე სტენბერგის დაკვირვებით და თქმით და მეც იგივე ვფიქრობ, ხა განსხვავებული აზრი არ ამაკ, ამბობს რომ ძალიან ძნელი შესანარჩუნებელი, ანუ უფრო ადვილია მიაღწიო ადამიანთან ამ სრულყოფილ სიყვარულს ვიდრე შეინარჩუნო, იმიტომ რომ ძალიან ადვილია რომელიღაცა მოაკლდეს დროთა განმავლობაში, მაგალითად შეიძლება მოაკლდეს ვნება, შეიძლება მოაკლდეს ინტიმურობა, შეიძლება მოაკლდეს რუნვა, რომელიღაც კომპონენტი რომ მოაკლდეს, ან ორი კომპონენტი რომ მოაკლდეს, ეს არ არის ძნელი და ხშირად ხდება ხოლმე დროში. ამიტომ სტენბერგივეს სიტყვებით მინდა დავასრულო, რომ ყველაზე ძლიერი სიყვარულიც კი გამოხატვის გარშე შეიძლება გაქრეს. ეგ არის, ანუ გამოხატვა ძალიან მნიშვნელოვანია სიყვარულის სამივე ფორმის და გამოხატვის გარეშე ყველაზე ძლიერი სიყვარულიც კი შეიძლება გაქრეს. შესაბამისად, პრინციპში აქვე დევს გასაღებიც რა წარმატებული ურთიერთობის, ზუსტად ეგ არის, რომ მუდმივი მცდელობა, ანუ მუდმივი იგივე მუდმივი მცდელობა და მუდმივი სურვილი ვნების ხაზზეც, მეგობრობის ხაზზეც, პასუხისგებლობის ხაზზეც, ან პასუხისგებლობის აღება და შენარჩუნება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვნება შეინარჩუნონ წყვილებმა და რაღაც არ იყვნენ ისე, რომ რაღაც
გაივაკონ ბოლომდე და საერთოდ დაანებონ ერთმანეთს თავი და ასე შემდეგ. ანუ ვნებასაც სჭირდება პრინციპში მოვლა და პატრონობა, და ვნებაც შესანარჩუნებელია და შესაძლებელია ვნების შენარჩუნებაც, მით უმეტეს როცა გახსნილი სექსუალური ურთიერთობა აქვს წყვილს და როცა ერთმანეთის კარგად ესმით და ერთმანეთის სექსუალური მხარე კარგად აქვს შეთვისებული. ეს პრინციპში აქ გასაღებია და მეგობრობა არ უნდა წაუყრუონ ერთმანეთს, როცა საუბარია საჭირო უნდა ისაუბრონ, როცა გაგებაა საჭირო უნდა გაუგონ, იმეგობრონ, უნდა გადაუშალონ ერთმანეთს სულ და ისე არ უნდა იყოს, რომ ანუ იმას დაქალოჭკები ყავდეს, ამას მაკაცოჭკები ყავდეს და რა თავისთვის იყოს, ის თავისთვის იყოს. ანუ თავისთვის ყოფნით მოკლედ საქმე არ გამოვა, იგნორირებით საქმე არ გამოვა, გაჩუმებით ასევე არ გამოვა, იმიტომ რომ ორი ადამიანი დაშორდება და ინტიმურობას დაკარგავს, ანუ მეგობრობას და სულიერ სიახლოვეს დაკარგავს და ურთიერთობას ყველა შემთხვევაში გაფერმკრთალდება და ბოლოს რაღა დარჩება ღმერთმა იცის, შეიძლება ცარიელი პასუხისგებლობა დარჩეს. ამიტომ სამივე კომპონენტს სჭირდება მოვლა, პატრონობა. ყველაზე ისეთი არის ხასიათის ამბავი არის მოკლედ პასუხისგებლობა. ზოგი ადამიანი პასუხისგებლობიანია, ზოგი უპასუხისგებლოა და აქედან გამომდინარეა ხოლმე ეს ყველაზე განუსაზღვრელი კომპონენტია როგორც წესი. და აი ყველაზე განუსაზღვრელი კომპონენტები არის ვნება და ინტიმურობა, იმიტომ რომელსაც სჭირდება მუდმივი მოვლა და მუდმივი პატრონობა და ორივე მხრიდან მუდმივი მცდელობა ჭირდება ამას. მადლობა რომ მისმენთ, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოწერეთ არხი, subscribe ღილაკი არის ქვევით. თუ მოგწონთ ჩემი ეს ვიდეო და ლაიქეთ. მადლობა ყურადღებისთვის.